ცნობდით როგორც პოეტს, როგორც ხატვარს, ესეისტს, რამდენიმე წიგნი გამოქვეყნდა, მაგრამ აი ესეთი ფართო რეზონანსი არ ჰქონია. ეს არის მისი დის, ქალბატონ ირინას ინიციატივა, რომელმაც აი ესეთი შეიძლება ითქვა სახელი გაუთქვა მის დას, ღირსეულად რა თქმა უნდა. ეს არის შეხამება პოეზიისა და მხატვრობისა. მესამე უნდა კიდე აქ კომპონენტი უნდა შემოვიტანოთ, ეს არის მისი პიროვნება. ძალიან ფაქიზი ბუნების ადამიანი. მე მიყვირს, რომ აი ასეთმა დახვეწილმა, ასეთმა ადამიანმა, რომელსაც ყველაფერი ადვილად მოძიოდა, აი ასეთი ამდენი შრომა ჩააქსო რომის. გადავთ ამ ხელატილოებია, ეს არ არის ადვილი. ქართულმა საზოგადოებამ იცის ეს ფიგურა გაუგია. ეს ფატოარი, არა როგორც ფატოარი, ასევე პოეტი და ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა. ეს მოვლენიანი იყო იმ თაობის წარმომადგენელი, რომელმაც 60-იანი წლების ქართულ კულტურაში ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვა თქვა. საზოგადოება იცნობს ეს მოვლენიანს, როგორც შესანიშნავ პოეტს, მოაზროვნეს. გამოცემა ინტელექტმა ცოტა ხნის წინ გამოსცა ესმაუნიანის ორი წიგნი. ერთი არის სერიით 100 ლექსი, სადაც ესმაუნიანის საუკეთესო ლექსებია შესული და ესმაუნიანის ჩანაწერები. Thank you.